ნაციონალების ბოიკოტი საკონსტიტუციო ცვლილებებისთვის შექმნილი კომისია დღეიდან უმცირესობის გარეშე გააგრძელებს მუშაობას. მიზეზი ზაქარია ქუცნაშვილის განცხადება, რომელსაც გორში მიმდინარე სხდომაზე ოპონენტთა პროტესტი და სიტყვიერი დაპირისპირება მოჰყვა. უზნეო და უპასუხისმგებლო-ასე შეაფასა ოპოზიციამ ქუცნაშვილის გამოსვლა, სადაც მან პარლამენტის მშენებლობისთვის დახარჯულ მილიონებზე ისაუბრა. უმცირესობა დეპუტატს ცილის წამებაში ადანაშაულებს, უმრავლესობა კი ოპოზიციას თმენის ვალდებულებას ახსენებს და კომისიაში დაბრუნებისკენ მოუწოდებს. გორში მიმდინარე ხმაურიანი განხილვა ნახეთ თამთა ჯანაძის რეპორტაჟში. 360 მილიონიდან დაწმუნებული მრავალი ათეული მილიონი ლარი მოიპარეს. ხმაური გორში საკონსტიტუციო კომისიის სხდომაზე მას შემდეგ დაიწყო, რაც ოპოზიციამ მართველი გუნდის ბრალდება მოისმინა. ზაქარია ქუცნაშვილმა ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს ქუთაისში პარლამენტის გადატანის საკუთარი ვერსია გააცნო. ეს გასაყიდლება პარლამენტის ქუთაისში გადატანის 360 მილიონის დახარჯვის ერჩენობაზე იყო უაზრო, გაუმართლებელი და მიზანშეუწონელი გასაყიდლება, რომელიც ნასაზრდოები იყო მხოლოდ რამოდენიმე მიზნით და ეს რამოდენიმე მიზანი მე დღეს მომავალ გავახმოვან. ეს იყო ფულის მოპარვა, ეს იყო პოლიტიკური ცენტრის გადატანა დედაქალაქიდან. ქუცნაშვილის ბრალდებას ოპონენტებმა უპასუხეს, რის შემდეგაც პროტესტის ნიშნად საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვის კომისია დატოვეს. არგუმენტები არ აქვს ამ საკონსტიტუციო ცვლილებების ძალიან ცალსახაა. მეორე ძალიანად მოახდინეს დისკრედიტაცია, ძალიან მოახდინეს დისკრედიტაცია ამ საკონსტიტუციო კომისიის. როდესაც პარლამენტის წევრი აკეთებს ესეთ უპასუხისმგებლო განცხადებას, არსებობს ადამიანის უდანაშაულობის პრეზუმცია, არსებობს ეთიკა, არსებობს მორალი, რომელიც გავალდებულებს იმას, რომ ხელახებით არ მოექსოს ხების რეპუტაციას. მართალ გუნჩი ფიქრობენ, რომ ნაციონალური მოძრაობის რეპუტაციაზე ზრუნვა დაგვიანებულია, რადგან საზოგადოების ნეგატიური დამოკიდებულება ყოფილმა ხელისუფლებამ დაიმსახურა. ამის მიუხედავად საპარლამენტო უმრავლესობა ოპონენტებს ერთობლივი მუშაობისკენ მოუწოდებს. არ გვინდა, რომ უმცირესობამ დატოვოს ასეთი შეხვედრები პირიქით, გვინდა, რომ თავიდან ბოლომდე ფორმატი იყოს შენარჩუნებული, ჩვენს ინტერესებში ნამდვილად არ შედის, თუმცა ხა ადამიანებს, რომ ემოციები აქვთ და ამ ემოციას გამოხატავენ ცოტა მძაფრად, რთულია ახლა შეაჩეროს. ნაციონალური მოძრაობის მარში მართველი ძალისთვის მოულოდნელი არ ყოფილა. პარტიის ოფისში გამართულ ბრიფინგზე საპარლამენტო უმცირესობის ერთ-ერთმა ლიდერმა კომისიის დატოვების შესაძლებლობაზე ჯერ კიდევ დღის პირველ ნახევარში ისაუბრა. კი, ერთხელ კიდევ ქართულ მოწნებამ გაიმეორა იგივე, ანუ მოახდინა თავის აქტივისტების მობილიზება არა იმისათვის, რომ მოისმინონ არგუმენტები, არა იმისათვის, რომ გამოიმართოს მსჯელობა ასეთ საერთო საკითხზე, როგორც არის კონსტიტუციის ცვლილება, არამედ ისევე სიაფასიანი სპექტაკლის შემოგვთავაზა. აღარ მივიღეთ მონაწილეობა საკონსტიტუციო განხილვაში. კომისიის წევრი ლაშა ტუგუში საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვისას პოლიტიკურ განცხადებებს მიზანშეუწონლად მიიჩნევს. ის ოპოზიციონერ დეპუტატებს თმენის ვალდებულებას ახსენებს და კომისიაში დაბრუნებას ურჩევს. მე ვფიქრობ, რომ დეპუტატებს აქვს თმენის ვალდებულება და ამიტომაც ისინი უნდა დაბრუნდნენ. საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვის სახელმწიფო კომისია მუშაობას ხვალ რუსთავსა და თელავში განაგრძობს, ამჯერად ოპოზიციონერი დეპუტატების გარეშე.